სექტემბრის დასაწყისში სოფელ ნიქოში უკვე მე-6-ად გამართა ანიმაციური ფილმების ფესტივალი. ჩვენთან სტუმრაში შემოგვერთდებიან რეჟისორი ანა ჩუბინიძე და ანიმაციური ფილმების ფესტივალის ნიქოზის პიარ მენეჯერი გიორგი ლიპარიშვილი. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. სანამ თემაზე სასაუბროთ გადავიდოდეთ, ნახოთ ანი ვაშეგაშვილის მომზადებული სიუჟეტი. ჩვენ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. როცა უკვე მზად არის იდეა და სცენარი, იწყება ტიპაჟის შექმნა. მხატვარი ხატავს ყველა სასურველ ხედს, რომ პროცესი სწრაფად წავიდეს. სად გამოვიყენოთ კლიშეები და სად პირიქით არ გამოვიყენოთ, სად არის სამუშაო დეტალებზე და სად არა, როგორ ჩაატარო კვლევა. ცნობილი გერმანელი ანიმაციური ფილმების დამდგმელი მხატვარი გაბორ შტაიზინგერი დამწყებ ანიმატორებს ვორკშოპს უტარებს. როგორ შევქნათ ანიმაციური პერსონაჟი და როგორ მოამზადოთ ფილმი წარმოებისთვის. უწუთელად რომ თქვა, არ მიყვარს სწავლება. მირჩევნია ბნელოთაში ვიჯდედა ხატო, მაგრამ მეორეს ხეთვი რომ ვალდებული ვარ ჩემი ცოდნა გადავცემ მათ, ვინც ჩემს მერემოვა. ძალიან ბევრი რამე მაქვს ნასწავლი, რაც ჩემს ყოველდღიურ საქმიანობაში მეხმარება. ამიტომ სასიამოვნოა, როცა ვგრძნობ, რომ რაღაც კარგი გავაკეთე სამყაროსთვის და ამას სხვასაც ვასწავლი. Somebody's carrying it on. პერსონაჟის შექმნაში ყველაზე მნიშვნელოვანი მისი ისტორიის ცოდნა. უკვე თვითონ ამბავში არის ბევრი მანიშნებელი იმისა, თუ როგორი უნდა იყოს პერსონაჟი. სად და რა დროში ვითარდება ესა თუ ის სიუჟეტი, უკვე გაძლევს წარმოდგენას ან იდეას სტილზე, რომელიც პერსონაჟს ექნება. მეორე და უფრო რთული მხარე კი ამ პერსონაჟის ხასიათია. The first thing that we see about a character is a silhouette. პირველი, რასაც ხედავთ პერსონაჟში, არის სილუეტი. ამიტომ ვცდილობ წარმოვიდგინო, როგორი იქნებოდა პერსონაჟი. მაგალითად, შავად თუ გავაფერადებდი, რის დანახვა შევძლებდი. ამ ფორმამ უკვე ძალიან ბევრი უნდა მითხრას პერსონაჟზე. თუ ბოროტი გმირი არის და შურიანი, უნდა მოუძებნო ფორმა, რომელიც აჩვენებს მის ამთვისებას. თუ ის ამპარტავანია, შეგიძლია მისი პოზა იყოს ის, რაშიც მას დავინახავთ. ან თუ პერსონაჟი ძალიან თავმდაბალია, შეგიძლია მიწასთან ძალიან ახლოს დახატო. ან წელში მომხრილი იყოს, ან კითხვის ნიშნის ფორმა ქონდეს. So I'm trying to think of basic shape first. ამიტომ ვცდილობ ვიფიქრო საბაზისო, პირველად ფორმაზე, სანამ მას დეტალების დამატებას დავუწყებ. აქაც ვცდილობ მინიმალური დეტალები ჩემოვიფარგლო, იმიტომ რომ რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის ხელოვნება, როცა რაც შეიძლება ნაკლები ხერხებით გამოხატო ბევრი. With as little means as possible. ნიქოზის ანიმაციური ფილმების ფესტივალის ჩატარების ერთ-ერთი იდეა სწორედ ის არის, რომ ჩამოიტანონ ის ინფორმაცია, რაც მსოფლიო ანიმაციის ბაზარზე ხდება. ტარდება ვორკშოპები, ჩამოდიან ანიმაციის ინდუსტრიის წარმომადგენლები და ქართველ ანიმატორებს ეძლევათ საშუალება პირადი კონტაქტები დაამყარონ ცნობილ სელექციონერებთან, პროდიუსერებთან და სტუდიებთან. ვცდილობ, რომ ეხლა ეს ანიმაციური ინდუსტრია განვავითაროთ და ყველა ერთმანეთს აღიარებს იმას, რომ ძალიან საინტერესო და ნიჭიერი ახალგაზრდები, ახალი ტალღა მოდის საქართველოსთან ანიმაციაშიც. ნიქოზის ფესტივალის აღმოჩენა და ერთ-ერთი შარშანდელი გამარჯვებული ანა ჩუბინიძეა ფილმით ჯიბის კაცი. მისი პროექტით ფოლიმაჟის სტუდია დაინტერესდა და ქართულ-ფრანგული ანიმაციური ერთობლივი პროექტიც შედგა. Anna is working now in France in our studio. Anna ახლა საფრანგეთში სტუდიაში მუშაობს და ჩვენი გუნდი მას ფილმის დასრულებაში ეხმარება. ჩვენი სტუდიის და რეზიდენციის არჩევანია ფილმები ახალგაზრდა პუბლიკისთვის გავაკეთოთ. მსგავსი ფილმების შექმნა ბევრად რთულია. Anna-ც ამიტომ აღმოვაჩინეთ, ის ძალიან კარგად ართმევს თავს ამ პროცესს. მისი ფილმის ამბავი პატარა ბიჭისა და ბრმა კაცის მეგობრობის ისტორია. ეს ამბავი გვიყვება იმას, თუ როგორ შეიძლება იმეგობრონ განსხვავებულმა ადამიანებმა. მას სწორედ ეს არის საინტერესო ახალგაზრდა მაყურებლისთვის. ბოლო 6 წელი გამორჩეული მოკლემეტრაჟიანი ფილმების ჩვენების პლატფორმასთან ერთად ნიქოზის ფესტივალი ახალი ტალანტების აღმოჩენის ადგილადაც იქცა.
საუბრობთ ნიქოზის ანიმაციურ ფესტივალზე და კიდევ ერთხელ წარმოადგენთ სტუმრები ამ ფორუმის პიარ მენეჯერი გიორგი ლიპარიშვილი და საფრანგეთიდან დაბრუნებული რეჟისორი ანა ჩუბინიძე. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა თქვენ. გიორგი, ფესტივალი ტრადიციულად იხსნება ბავშვების გამოფენით. მოდი სახელოვნებო სივრცეზე ვილაპარაკოთ. როგორი პირობები აქვთ სახელოვნებო სკოლაში? გულისხმობ როგორც ტექნიკურ, ასევე პედაგოგიურ მხარეს. გამარჯობათ. ყოველ წელს, როგორც აღნიშნეთ, არის ტრადიცია, რომ წმინდა ალექსანდრე ოქროპირძის სახელობის სკოლის ნიქოზელი ბავშვების მონაწილეობით იხსნება ფესტივალი. ეს სკოლა შეიქმნა ომის შემდეგ, განახლდა სკოლა, თითქმის ფაქტობრივად თავიდან აშენდა ეს სკოლა სხვადასხვა საელჩოების დახმარებით. იაპონია, პოლონეთი და ამერიკის საელჩო იყო მხარდამჭერი ამ სკოლის მშენებლობის და იქ დაიწყო უკვე ანიმაციის, ჩვილების ხელოვნების და სხვა ხელოვნების დარგების შესწავლა. და ამან განაპირობა შემდეგ ნელ-ნელა ის, რომ ეს სკოლა, სკოლის გაძლიერება, ანიმაციის გაძლიერება, რომ იქ ფესტივალი ჩამოყალიბებულიყო და უკვე ნიქოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტმა ისაიამ ისაიას გაუჩნდა ეს იდეა და შეიქმნა ეს ფესტივალი რეჟისორ გელა კანდელაკთან ერთად, რომლებიც არიან დამფუძნებლები და ორგანიზატორები. და იქ უკვე ბავშვები არიან, როგორც უკვე თქვით, გამხსნელი ამ ფესტივალის ტრადიციულად. მათი შემოქმედებით იხსნება ყოველთვის ეს ფესტივალი სექტემბრის დასაწყისში. პედაგოგები ქართველები ყავთ მეტწილად, ხო, თქვა მთელი წლის მანძილზე და ქართველები პედაგოგები, ბევრი პედაგოგი მაგათ ჩადიან თბილისიდან და ისედაც ასწავლიან, მაგრამ არის ხოლმე, როცა ფესტივალის მიმდინარეობის დროს იქ სხვადასხვა უცხოელი სტუმრები ატარებენ ხოლმე სემინარებს, იქაური და ჩასული სტუმრები. რამდენად პერმანენტულად ტარდება ვორკშოპები, მასტერკლასები? მასტერკლასები მხოლოდ უკვე ნიქოზის ფესტივალის მხარდაჭერით არ ტარდება, მხოლოდ ფესტივალის მიმდინარეობის დროს. სხვა დროსაც ხდება ხოლმე სტუმრების ჩამოსვლა და შემდეგ შერჩევა გამარჯვებულების, ან ერთ-ერთი გამარჯვებული ამ ერთ-ერთი ვორკშოპის, სემინარის გამარჯვებული, როცა ანესის ფესტივალზე შემდეგ. აი და გადავიდეთ ამასთან კითხვით ახლა. ანესის ფესტივალმა გამოარჩია შენი პროექტი ჯიბის კაცი ხვია. მოდი გითხარი, რა მასშტაბის ფესტივალზეა საუბარი და როგორ მოხდი ამ ფორუმზე? Ну, Анцис фестивали ყველაზე სერიოზული. Тобто, вот анимаციაში არის კანის ფესტივალი, ხო, იგი ამბობენ. კი, მართლა სიმართლე არის. და Анцис ფესტივალზე მოხდი სწორედ ამ ვორკშოპის შედეგად, რომელიც ჩატარდა ჩვენთან და იყო ჩამოსული ოლივერ კატერინი, რომელმაც ჩატარა ვორკშოპი და გვასწავლა როგორ უნდა გაგვეკეთებინა ანიმაციური ფილმის პრეზენტაცია, ანუ ჩვენი იდეის და ჩვენი პროექტის პრეზენტაცია. там воркшопის შედეგად შეირჩა ჩემი პროექტი და ანსიში გამომგზავრე იმისთვის რომ ამ პროექტის პრეზენტაცია გამეკეთებინა და შემდეგ დაინტერესდა უკვე სტუდია ფოლიმაჟი და ვინ არის ჯიბის კაცი გითხარი გამომგზავრებაზე რა წუხებს რა უხარია სულ მალე ვიხილოთ ამ დეკემბერში დასრულდება უკვე ფილმზე მუშაობა და იხილავს ქართველი მაყურებელიც ფრანგიც შვეიცარიელიც და გაიგზავნება სხვადასხვა ფესტივალებზე დაგეგმელია 100 ფესტივალზე გაგზავნა და ველოდებით რომ მრავალწობა აირჩევს და იქნება ჩვენებები სხვადასხვა ქვეყნებში. ანა როგორია თანამედროვე ტენდენციები ანიმაციაში და სათხედავთ ქართულ ანიმაციის ნიშას მაგალითად? ანიმაცია იმდენად მრავალფეროვანია, ანუ ვერ გამოყოფ ეს ახლა თანამედროვე ტენდენციებს, იმიტომ რომ ეს ტექნიკა ახლა რაშიც მუშაობ, აპლიკაციური ანიმაცია, რომელიც ადრეც კეთდებოდა ამ ტექნიკით, ანუ მე ძირითადად უფრო მიყვარს ხელით მუშაობა. და ფოლიმაჟის თვითონ სტუდია გამორჩევა ძალიან აი ეს რეზიდენციის პროექტის, სადაც მე მოვხდი. ყოველთვის იწვევენ ახალგაზრდა უცხოელ რეჟისორებს და ძირითადად ცდილობენ რომ ხელით გააკეთონ ანიმაცია, ან ორდეში, ან აპლიკაციით, ან თოჯინური. და არის უფრო არტისტული ანიმაციები. და ნუ საბავშვო, რა თქმა უნდა, აინტერესებს ძალიან საბავშვო ანიმაციები და კარგია, რომ სრულდება მაღალხარისხიანი საბავშვო ანიმაციები ამ სტუდიაში და ძალიან კარგი სტუდია. პირველ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავიც მოხდა, მსოფლიო ანიმაციური ენციკლოპედიის პრეზენტაცია გამართა, როგორც ვიცი, ქართული ანიმაციაც მოხდა ამ ენციკლოპედიაში. რა ფორმით, რა მასალაზეა საუბარი? ეს იყო კინოკრიტიკოსი ჯანალბერტო პენდაზი იყო ფესტივალის ერთ-ერთი მოწვეული სტუმარი, რომელმაც წარადგინა სამტომეული მსოფლიო ანიმაციის 9 წელი მუშაობდა ამ ციკლზე და ფესტივალზე თქვა, რომ ბედნიერი იყო, რომ დასრულდა ამ ციკლის მუშაობა და ბედნიერი იყო, რომ მოესწრო ამ ციკლის დამთავრებას და საკმაოდ იუმორით აღნიშნავდა, რომ მთელი მსოფლიოდან მოახერხა და შეაგროვა ეს ანიმაციები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო და პირველად მოხდა, რომ მსგავსი ტიპის მასშტაბურ გამოცემაში ქართული ანიმაციის შესახებ, ისტორიის შესახებ შევიდა ინფორმაცია.
ამიტომ ეს იყო ერთ-ერთი გახსნის პერიოდის მულტიპლიკატორი. ეს იყო დასაწყის, ანუ ანიმაციის განვითარების ისტორია იყო მთლიანად. ერთად არის შეტანილი, ძალიან კარგი. თორემ სოფიო როკაზე მოვინიშნეთ ენციკლოპედიაში. სამ მინუტომშია სხვადასხვა ნაწილში შეტანილი. წლევანდელ ფესტივალს საკმაოდ მოცულობითი პროგრამა ჰქონდა. რომელ იყვნენ მოწვეულები ძალიან ესე ბევრი უცხოელი რეჟისორი ანიმატორი ხო? რომელ პროექტს გამოარჩევდით თქვენ პირადად? იცით რა რამდენიმე პროექტი რომელიც ერთად მოგწონს ის რაღაცის გამო მოგწონს რომ ბიოგრაფიულია მეორე არის იმიტომ რომ მუსიკა და მხატვრობა ძალიან ახლოს არის გამორჩევა ესე ჟანრობრივად სხვადასხვანაირად არის შერჩეული იმიტომ რომ საორგანიზაციო ჯგუფი ვინც მუშაობს შერჩევაზე დიდი რუდუნებით არჩევს ხოლმე ამ ფილმებს და ეს აქვს გამორჩეული ნიქოზის ფესტივალს რომ აქ არის კონკურსი და შეჯიბრი არ არის აქ არის მხოლოდ ის ფილმები წარდგენილი რომელი ფილმებიც ჰუმანურობას ქადაგებს და უფრო ახლოს არის ადამიანურ ურთიერთობებთან. ამიტომ გამორჩევა თითქოს ჭირს იმ ფილმის, რომელიც იყო ყველაზე ჩემთვის ყველაზე საუკეთესო ფილმი. მაგრამ შეფასება ხომ ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა ერთ-ერთი წერილი, რომელიც ჩვენმა სტუმარმა კანადის ეროვნული კინოცენტრიდან გამოაქვეყნა, კინოცენტრის საიტზე იყო მარკ ბერტრანი, ესეთი პროდიუსერი ჩვენი სტუმარი. აღნიშნავდა რომ ნიქოზის ფესტივალზე სტუმრობა ჩემთვის იყო თითქმის მეორე დაბადება იყო და ეს არ არის მხოლოდ ანიმაციის ფესტივალი, ეს არის ადამიანის და ურთიერთობის ფესტივალი და დიდი მოყოლება გამოიწვია კითხულშიც ამ. გარკვეული მიმართულებები რჩევები რომ იცეთ იმ ადამიანებს, ვინც სურვილი აქვს რომ ანიმაციაში ჩაერთონ, აი ამ პროცესში ჩაერთონ, როგორ უნდა მოგმართონ, რა გზები უნდა გაიარონ? მოხდნენ ამ ფესტივალზე. ანიმაციის მოყვარულებმა თითქმის უკვე ბევრმა იცის ნიქოზის ფესტივალის შესახებ, ვინც იგებს აუცილებლად სტუმრობს ხოლმე ნიქოზს ან ერთვება ხოლმე სხვადასხვა სემინარებში. ან შეიძლება რომ Facebook-ის საშუალებით გვადევნოს თვალი და იქ ნახოს ჩვენი სიახლეები ნიქოზის ფესტივალის გვერდზე. კრიტერიუმი დასრულება თავისუფალია, კარი ყოველთვის ღია, უბრალოდ თუ სემინარზეა საუბარი, გაუცხრებელი ანიმაციის სიყვარული და სურვილი, რომ რაღაცა გააკეთონ, გააკეთოს ადამიანმა მიმართულებით. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ ანა თქვენს ჯიბის კაცს, თქვენს ასევე და ფესტივალს, რა თქმა უნდა, და ჩვენ ყოველთვის გამოშუქებთ. ეს წლევანდელი მე-6 ფესტივალის კატალოგს საჩუქრად აგიტოვებთ და გეპატიჟებით აქედან პირველი 6 სექტემბერი, პირველი 6 სექტემბრამდე 2017 წელს იქნება ანიმაციური ფილმების უკვე მე-6 საერთაშორისო ფესტივალი. დიდი მადლობა, მაყურებელს შევახსენოთ, ჩვენ საუბრობთ ნიქოზის ანიმაციურ ფესტივალზე, ჩვენი სტუმრები იყვნენ ფესტივალის პიარ მენეჯერი გიორგი ლიპარიშვილი და რეჟისორი ანა ჩუბინიძე. ახლა კი შეგვიძლია ნახოთ კულტურული ამბების აფიშა თუ რა გამოდება ახლოს დღეებში. პირველ ოქტომბერს 20:00-ზე ახალ თბილისში დავით აღმაშენებლის გამზირზე თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი წარმოგიდგენთ ბრიტანული დასის ქორეოგრაფიულ სპექტაკლს სახელწოდებით ხედრებსა და გაჭედებულ ცხენებს. პირველ ოქტომბერს